დღესვე ახმეტაში ბრიფინგი გამართა ადგილობრივი საკრებულოს წევრმა ქართული ოცნების წარმომადგენელმა ზაქარია ქინქლაძემ ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები საკრებულოს სხდომების ჩაშლაში და საბოტაჟში დაადანაშაულა. ამ ბრალდებებს არიზიარებენ და სიცრუეს უწოდებენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. საკრებულოს სხდომა არ იშლებოდა დილ 9 საათიდანვე კიდევ ამბობ ნაციონალური მოძრაობის წევრებმა სპეცსამსახურების თანამშრომლებმა პატრულირება გააკეთეს რომ არ მისულიყვნენ დეპუტატები იქ ვინც მივიდა თვითონ გაიყვანეს იქიდან და ჩააშლენეს რომ საკრებულოს სხდომა არ შემდგარიყო კიდე გეუბნებით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იყო აი ამ საბოტაჟზე როდესაც თვითმმართველობა არ მუშაობს როდესაც რიგარეშის სხდომას იწვევდა თვითონ საკრებულოს თავმჯდომარე შემდგომ 1 საათად რეიძახი რომ აღარ იქნება როდესაც მივდივართ ჩვენ და უკვე ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრები და დეპუტატების საკრებულოს წევრები ისე უკან ბრუნდებიან, იქ მოსულები უკან ბრუნდებიან და ამას ხელმძღვანელობს სპეცსამსახურები, საბოტაჟს ვეძახით ამას. მე რა თქმა უნდა სიცრუე ამას რამე არ ყოფილა, პირადად ჩემს მიმართ ლაპარაკობ მე არ ვიცი რა სიძახით. და თქვენ რატომ არ იყავით კიდევ ერთხელ დაგწოდეთ? პირადი საქმე მქონდა და არ ვიცოდი რა მე წასული ვიყავი წინა დღისით და იმიტომ არ ვიყავი მე. ანუ საკრებულოს სხდომა არ იყო დაგეგმილი არ იცოდით? კი, ვიცოდი ეგ, მაგრამ პირადად ამ მქონდა საქმე, სხვაგან წავედი და ვერ ჩამოვედი იმ დროისთვის.